გამარჯობა, მე ნუცა ვარ საქართველოდან, იმ საქართველოდან, სადაც ჩაკრულოს მღერიან და 1977 წელს კოსმოსში გააგზავნეს. ჩემი რეჟისორი მეუბნება, რომ გინდა თუ არა ჩაკრულო უნდა იმღერო. ამას არ ვიცი ჩაკრულო რა გონია, მაგრამ ვეცდები. 1 2 3 ჰაი Nutsa Tour კახეთში ჩამოვიდა, კერძოდ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე, სადაც ვნახავთ ნინოსხევის და როჭოს ჩანჩქერებს, ვნახავთ მაჭის იგივე თოღას ციხეს და ყველაზე რთული მარშრუტი იქნება შავი კლდეების ტბა. იმედია არ დაიღლებით, ბოლომდე გამოგყვებით და წავედით. ლაგოდეხიდან დაახლოებით 8 კილომეტრში არის სოფელი გურგენიანი, საიდანაც იწყება უკვე გზა ნინოსხევის ჩანჩქერამდე. ფეხით გასავლელი გექნებათ ჩანჩქერამდე დაახლოებით 4 კილომეტრ ნახევარი. ჯამში სადღაც 9 კილომეტრი გამოგივათ, თუმცა დამწყები მოლაშქრეებისთვის ძალიან კარგი მარშრუტია. ჩაიცვით აუცილებლად კომფორტული ფეხსაცმელი, რადგან შეიძლება მდინარის გადალახვა და სველ ქვებზე სიარული მოგიწიოთ. ამას დავღეჭავდი რა, ბარემ. აი რა კარგია აქაურობა. წაბლის ხეებია სულ და შემოდგომაზე შეგიძლიათ პირი ჩაიმტბარუნოთ. აი რამდენი ყრია. ანუ რა ღირს წაბლი ხო არ იცი? აქედან შეგვიძლია წავიღოთ. აი მარტო აი აქ რამდენია სადაც მე ვარ და რო დავიაროთ რამდენს მოვკრებთ წარმოგიდგენია? გზადაგზა არის ცვალებადი რელიეფი და ძალიან მრავალფეროვანი, რადგან ხან ტყეში მიდიხარ, ხან მდინარეზე, ხან ქვებზე და მოკლედ ისე მისეირნობ, რომ არ გწინდება რა. დაახლოებით 3 საათიანი ხეტიალის შემდეგ მოვადექით 40 მეტრიან ულამაზეს ჩანჩქერს და აი ისიც გურგენიანის იგივე ნინოსხევის ჩანჩქერი მთელი თავისი მშვენებით. გურგენიანიდან ლაგოდეხში გადმოვინაცვლეთ და ეხლა როჭოს ჩანჩქერს დავლაშქრავთ. ეს ბატონი კაკოა, დაცული ტერიტორიების მთავარი რეინჯერი და ჩვენი გიდი. ბატონო აკაკი, ეხლა მანქანით რამდენ კილომეტრს გავივლით? მანქანით გადავადგილდებით 2 კილომეტრი. ვიზიტორთა ცენტრიდან და მე კიდე რამდენი კილომეტრი გვექნება როჭოს ჩანჩქერამდე? ფეხით სასიარული გვექნება 3 კილომეტრი როჭოს ჩანჩქერამდე. კარგია, კარგია. მშვენიერი ისე შევამჩნია, რომ თქვენ რეგიონში ყველაზე კარგად არის ბილიკების მარკირებები გაკეთებული. ამდენი მართლა არსად არ მინახავს და ესეთი კარგი. ვანო ნახე როგორ გავს.
დაცულ ტერიტორიებზე არის კავკასიაში უიშვიათესი რცხილნარი, ასევე აქ შეხვდებით წაბლნარს, წიფლნარს, თხილნარს, ხილნარს, კიდე რამენარს და რამეს. აი ვანიკო, როგორი სადილი აქვს აქ, ნახე? მოდი გამოველაპარაკოთ. Hey! Where are you from? Germany. Germany. Are you first time in Georgia? Yes. How did you like it? Just so far. And what are you doing here? I have desert for you. ეს რა არის? ქართულად უნაბია და I think it's ჟოჟობა. ჟოჟობა? or no, არ ვიცი, მოვიკონე. მე მგონი ჟოჟობა ქვია რა. რა ვის ვეკითხები, ხა ჟოჟობა რო იცოდე უცბად. Good luck. Thank you, bye. Bye. ესეც ჩვენი როჭოს ჩანჩქერი, რომელიც ოდესღაც უფრო დიდი იყო, მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ, დაბატარავებულია. ძალიან ლამაზია, თავისი რაღაცა თაღივითაა გაკეთებული და იმაში მოედინება ესე ვაღაც და აუღელებლად. რა თქმა უნდა, ნინოსხევის ჩანჩქერის მერე იმხელა და ისეთი შთამბეჭდავი არ არის, მაგრამ გზა არის ძალიან ლამაზი და თვითონ აქაურობაც ფრიად სასიამოვნოა. ლაგოდეხიდან 7 კილომეტრში აზერბაიჯანის საზღვართან არის სოფელი მაწიმი, საიდანაც იწყება უკვე მაჭის ციხის მარშრუტი, რომელიც 11 კილომეტრიანია და ჩვენ ნახევარი მანქანით გავიარეთ. მართალია, ეს მარშრუტი დღის შუქზე დავიწყეთ, მაგრამ ამასობაში მთვარე მაინც შემოგვეპარა. მოვედით მაჭის ციხეზე, რომელიც ბნელ ხეობაში მდებარეობს და აი ხედავთ როგორი სიბნელეა. გაგეხუმრეთ, ჩვენ უბრალოდ დაგვაღამდა, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო და კარგი ადგილია. ჩვენ თუ არ გვენდობით სიტყვაზე მობძანდით და თქვენ თვითონ დარწმუნდით. ამ ტერიტორიაზე არის ძველი ჭა, საპყრობილე, ეკლესია, სანადიმო დარბაზი და რო ამოვდიოდით, ვანიკო ამბობდა, რომ ეგებ გაგვიმართლოს და მეფეებს ნადიმი ქონდეთ გაშლილი. ვერ მოგართვი ვანიკო მეთქი. ეხა შემოდგომაა და ეს ციხე კახეთის მეფეების საზაფხულო რეზიდენცია იყო, ამიტომ იქ არავინ არ დაგვხვდება თქო. მაგრამ ერთი არაჩვეულებრივი ოჯახი გვეგულება, რომელიც ამ შემოდგომის მშვენიერ საღამოს ცხელ ჩაის დაგვალევინებს და ეხლა შეგვიძლია იქ წავიდეთ. აქ ყველაფერი ადგილობრივი და ნატურალურია და თან ბატონი ოთარის და ქეთინოს გაკეთებული. ეს ძალიან სტუმართმოყვარე ფოფხაძეების ოჯახია. ესეთი დამღლელი ლაშქრობის შემდეგ, ესეთ არაჩვეულებრივ გარემოში გემშვიდობებით და კიდევ შეგახსენებთ, რომ რა მარსი ხალხო, რა მარსი საქართველო, კახეთი, ლაგოდეხი და ტრადიციული სელფი, რომელიც დღეს გამიმართლა და მარტო არ ვიქნები თქვენთან ერთად.